Როდის რაიონში სოფელ მერეჩი გუშინ მომხდარი ინციდენტის შემდეგ პოლიციამ რამდენიმე ადამიანი დააჭრა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით. ლაშა ჭილაძემ, ალექსანდრე ოდიშვილმა, ალექსანდრე კიკოლაშვილმა და დავით ბზიაშვილმა ადმინისტრაციული სამართალდარღვევა ჩაიდინეს. როდის რაიონულმა სასამართლომ ოთხივე დაჭრაობილს მიუცაჯა 10 დღით ადმინისტრაციული პატიმრობა. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტრო უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ინციდენტში პოლიციის თანამშრომლები მონაწილეობას არ იღებდნენ. ახლა პირდაპირ ეთერში გორიდან ჩვენ კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე ისაუბრებს. ნოდარ, გამარჯობა. რა არის საქმესთან დაკავშირებული ახალი დეტალები? მერეჩში მომხდარი ინციდენტის გამო დაკავებულების სასამართლო პროცესი დაახლოებით ღამის 4 საათზე დასრულდა. მოსამართლე დავით პაპუაშვილმა ქართული ოცნების წევრებს ალექსანდრე კიკოლაშვილს და დავით ბზიშვილს 10-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. დაკავებულები ხაშურის პოლიციაში გადაიყვანეს იმ მოტივით, რომ გორის წინასწარი დაკავების საკნები გადავსებული იყო. ორივე მათგანი არის გორის მკვიდრი. რაც შეეხება სოფელ მერეჩს, ჩვენი გადამყები ჯგუფი მთელი ღამის განმავლობაში მერეჩში იმყოფებოდა. სოფელში სიმშვიდე იყო. ადგილობრივების თქმით, გასული ღამის განმავლობაში არანაირ დაკავებას ადგილი არ ქონია. არის კიდევ ორი დაკავებული, ჭიღლაძე ლაშა და ოდიშვილი ალექსანდრე. მერეჩში მათზე საუბრობენ, რომ ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და ერთ-ერთი მათგანი წარსულში ნასამართლები იყო. ორივე მათგანს მოსამართლე დავით პაპუაშვილმა მათაც 10-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. დიდი მადლობა. ეს იყო ნოდარ სხირტლაძე გორიდან.